ჯონ მაკარტური პატიების მიზეზები ნაწილი მეორე ბიბლიის შერჩეული ადგილები გასულ კვირას ჩვენ საუბარი დავიწყეთ პატიებაზე ეს გახლავთ უსასრულო თემა და ჩვენთვის აუცილებელია შესწავლილი გაკვეთილების პრაქტიკაში განხორციელება მიტევებას ჩვენთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქრისტიანი ცხოვრებაში პატიებას უდიდესი ადგილი უჭირავს და მე მსურს ჩამოგითვალოთ ის პრინციპები რომლებიც გამოხატავენ პატიების აუცილებლობას გასულ კვირას ჩვენ განვიხილეთ რამოდენიმე მათგანი და პირველი პრინციპი რომელიც არსით ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მდგომარეობდა იმაში რომ პატიება ეს არის ყველაზე მეტად ღმერთს მიმსგავსებული აქტი რომელიც კი შეიძლება რომ ადამიანმა ჩაიდინოს არანაირ სხვა მოქმედებებში არ დაემსგავსები ისე ღმერთს ვიდრე მაშინ როცა პატიობ უსათუოდ ჩვენ ვადიდებთ ღმერთის პატიებას ჩვენ გვესმის ღმერთის პატიება ეს როცა ღმერთი არ ამჩნევს ჩვენს ცოდვებს ეს როცა ღმერთი არ ამჩნევს ჩვენს ბრალს ეს როცა ღმერთი გვაძლევს ჩვენ აღთქმას რომ ყველა ჩვენი ცოდვა მიტევებულია წარსული აწყო და მომავალი ჩვენ ვიღებთ ახალ დაუმსახურებელ სტატუსს თლიან და სრულყოფილ ცოდვების მიტევებას მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის წყალობის გამო და ეს გახლავთ იმის მაგალითი თუ როგორ უნდა ვაპატიოთ ჩვენ ვპატიობთ წყალობის გამო და არა იმიტომ რომ ვიღაცამ დაიმსახურა ეს ჩვენ ვიძლებით პატიებას თავისუფლად უსიტყვოდ უსაზღვროდ და ვთავაზობთ რა მიტევებას ჩვენ ერთდროულად უკუვაგდებთ ყველანაირ მტრობას ყველანაირ სიბრაზეს სიძულვილს შურისგების სურვილს ყველანაირ სიმწარეს ეს გვაძლევს იმის გარანტიას რომ ჩვენი ცხოვრება თავისუფლდება იმ მწარე ძირებისაგან რომლებზეც საუბარია ებრაელთა წერილში თავისუფლება შფოთიანი სიბრაზისა და მტრობისაგან სულიერი სიხარულის შემჭმელი პატიება მეტად ღვთის მიმსგავსებულობის მოქმედებაა რომელიც კი შეიძლება მოხდენილ იქნას ადამიანის მიერ და თავად ღმერთი მაგალითია თავიდან შენ პატიობ შემდეგ კვლავ პატიობ შემდეგ კვლავ პატიობ და კვლავ პატიობ როგორც ვიგებთ ჩვენი უფლის სიტყვებიდან პეტრეს მიმართ ნათქვამი პატიება საჭიროა 70 გზის 7 დღეში რამდენჯერაც გაწყენინეს, იმდენჯერ უნდა აპატიო. ჩვენი უფალი იესო ქრისტე იგივეს იმეორებს მთის ქადაგებაშიც, როცა ამბობს: გიყვარდეთ მტრები თქვენი. როგორ შეიძლება მტრების შეყვარება? უპირველეს ყოვლისა, საჭიროა მათ ცოდვებზე, მათ წყენებზე მაღლა დადგომა. რამე თუ ისინი ჩვენი მტრები არიან, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ მათ გააკეთეს რაღაც, რამაც ჭრილობა მოგაყენათ და გული გადგინათ. და თუ თქვენ აპირებთ გიყვარდეთ თქვენი მტრები, მაშინ სიყვარულთან ერთად უსათუოდ მოდის პატიებაც. ეს არ იძლევა იმის გარანტიებს, რომ თქვენ მათთან გექნებათ ახლო ურთიერთობები და ასე ვთქვათ, სამაგალითო ურთიერთობები. და კვლავ, როცა ჩვენ ღმერთი გვპატიობს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მასთან გვაქვს სათანადო ურთიერთობები ყველაფერში. ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ცოდვების ჩადენას მის წინააღმდეგ და იგი აგრძელებს ჩვენი ცოდვების პატიებას. ურთიერთობები იქნება სათანადო მხოლოდ მაშინ, როცა ჩვენ მასთან ერთად ზეცაში ვიქნებით მთელი დიდებით, როცა დამკვიდრდება სრული სრულყოფილება, როცა მთელ ჩვენს ცხოვრებას შეავსებს აბსოლუტური სიწმინდე და სამართლიანობა, მხოლოდ მაშინ შეიძლება მიღწეულ იქნას სრული შერიგება. მეორე, პატიებასთან დაკავშირებით ჩვენ ვთქვით, რომ ეს არა მხოლოდ ყველაზე ღმერთის მიმსგავსებული მოქმედებაა, რომელიც კი შეიძლება რომ ჩადენილ იქნას, საჭირო ასევე გვახსოვდეს, რომ მეექვსე მცნება გვიკრძალავს არა მარტო მკვლელობას, მეექვსე მცნება გვეუბნება არა კლა, მაგრამ ჩვენმა უფალმა თქვა, თქვენ გსმენიათ უთქვამთ შვილებისათვის არა კლა, ვინც მოკლას სასჯელის თანამდები იქნება. ეს არის მათეს მეხუთე სახარება 21 და 22 მუხლები. მე კი გეუბნებით თქვენ, ვინც უმიზეზოდ განურისხდება თავის ძმას, სასჯელის თანამდები იქნება.
ჩვენ გვახსოვს იოანეს პირველი წერილის მესამე თავის მე-15 მუხლში ნათქვამია: ყოველი ვისაც ზულს თავისი ძმა კაცის მკვლელია. ჩვენ მოვიფარმა გადმოსცა ყველაზე ღრმა მნიშვნელობა ათიმცნებისა. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ თუ ჩვენ არც კი ვაპირებთ ვინმეს მოკვლას, ამასთან ფიქრებშიც კი არ გაგვივლია ვინმეს მოკვლა, მაგრამ ჩვენი გული სავსეა სიძულვილით იმ დონემდე, რომ შეგვიძლია დავაჯილდოვოთ ადამიანი ისეთი ეპითეტით, როგორიცაა რაკა, ანუ სულელი. მაშინ ჩვენი ბრალი ასევე დიდია, როგორც მოკვლის სურვილი. უნდა გვიყვარდეს ჩვენი მტრები და ჩვენი მოყვარეები, როგორც საკუთარი თავი. უნდა შევძლოთ მათში ღვთის ხატის დანახვა, უნდა მოვექცეთ მათ მოწყალეთ, არანაირად ამაზე ნაკლებად, ნებისმიერი სიბრაზე, ნებისმიერი სიმწარე. ჩვენს გულში ფაქტიურად მკვლელობის ტოლფასია. პატიების სურვილის უქონლობა არსით ბოროტების სურვილის ტოლფასია. მესამე. წარსულში ჩვენ ვთქვით, რომ უნდა გვახსოვდეს და სხვათა შორის ეს ყველა ჩვენთაგანს უნდა გვიბიძგებდეს პატიებისაკენ, რომ ვიღაცამ რაოდენ მძიმე წყენაც არ უნდა მოგვაყენოს, უპირველესად მან ყველაზე მეტად ღმერთს აწყვენინა. და თუ ყველაზე წმინდა ღმერთი პატიობს ყველაზე ძლიერ წყენას, მას ჩვენ, რომლებიც თავად ცოდვილები ვართ, რატომ არ შეგვიძლია ვაპატიოთ საგრძნობლად მცირე წყენა? მე ვფიქრობ, რომ ეს სავსებით ნათელი პრინციპია. ჩვენ ვიგებთ ამას, ვნახავთ რა, თუ რას წერს მეფსალმონე 50 ფსალმონის მე-6 მუხლში. შენ, მხოლოდ შენ შეგცოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში. დავითს ესმის, რომ მისი ცოდვა მიმართულია ღმერთის წინააღმდეგ. იგი სთხოვს ღმერთს პატიებას. მას ხურე უსუპი და განვიწმინდები, დამიბრუნე სიხარული შენი ხსნით და დიდებული სულით გამამაგრე, ვასწავლი დამნაშავეებს, შენს გზებს და ჩემი პირი იტყვის შენს ქებას. და რასაკვირველია, ეს პატიება მიცემულ იქნა დავითისთვის და იგი ამას ასე გამოხატავს. ფსალმუნი 31 მუხლი პირველი. ნეტარია, ვისაც ეპატია დანაშაული, ვისი ცოდვებიც დაიფარა. კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ თუ ღმერთი, რომლის წინააღმდეგადაც ჩადენილია ყველაზე მძიმე დანაშაული შეუძლია პატიება, მას რატომ ჩვენ, რომელთა წინააღმდეგაც საკმაოდ ნაკლები დანაშაულობებია ჩადენილი, არ შეგვიძლია პატიება? თუ უსასრულოდ წმინდა ღმერთს შეუძლია მიტევება, მას რატომ ჩვენ უსასრულოდ ცოდვილებს და უწმიდურებს ეს არ შეგვიძლია? ამგვარად ჩვენ ვპატიობთ, რამე თუ როცა ჩვენ ვპატიობთ, ყველაზე მეტად ვემსგავსებით ღმერთს. ჩვენ ვპატიობთ, რადგან ღმერთი კრძალავს სიბრაზეს, სიძულვილს და შურისძიებას და ჩვენ ვპატიობთ, რადგან ღმერთი, რომელიც ყველაზე მეტად იყო შეურაცხყოფილი, პატიობს და ამით დაგვიდგინა ჩვენ პატიების სტანდარტი. და ბოლოს მე-4. აქ შევჩერდით გასულ კვირას და ამიტომ მცირე ხნით შევჩერდები ამ პუნქტზე, რათა წინ წავიწიოთ. ძალიან ლოგიკურია ის, და ეს დაკავშირებულია წინა პარაგრაფთან, რომ ისინი, ვისაც დიდი ცოდვები ეპატია, სხვასაც უნდა აპატიონ უფრო მცირე შეცდომები. არაა მნიშვნელოვანი, რას აკეთებს ადამიანი ჩემს წინააღმდეგ, ან თქვენს წინააღმდეგ, რამე თუ ეს ცოდვა ახლოსაც კი არ მოვა. იმ შეურაცხყოფასთან, რასაც იგი ღმერთს აყენებს. შეურაცხყოფის ხარისხი პირდაპირ პროპორციულია შერაცხული სიწმიდესთან. ღმერთია ყველაზე მეტად შეურაცხყოფილი, რაც ამ წუთას აღნიშნებ. ზუსტად ღმერთის წინააღმდეგ ხდება ყველაზე დიდი ცოდვების ჩადენა და თუ ის გვპატიობს ყველა იმ ცოდვას, რომელიც ჩვენ ჩავიდინეთ წარსულში, აწყოში ან ჩავიდენთ მომავალში, ამით იგი გვაჩვენებს იმ სტანდარტს, რომლის თანახმადაც ჩვენ უნდა ვაპატიოთ სხვებს. ჩვენ შეგვინდეს გადაუხდელი, მიუღწეველი, დაუთვლელი ვალი. ნუ თუ ჩვენ ვერ ვაპატიებთ მცირე წყენას, რომელიც ჩვენ მოგვაყენეს, იმისათვის რომ ბოლომდე გავიგოთ მათეს მე-18 თავში წაკითხული, მოდით კიდევ ერთხელ გადავშალოთ იგი და დავინახავთ რამოდენიმე პუნქტს, სადაც პეტრე ესაუბრება იესოს პატიებაზე. 21 მუხლში იგი კითხულობს:
უფალო, რამდენჯერ უნდა მივუტევო ჩემს ძმას, ჩემს წინააღმდეგ რომ შესწოდოს? 7 ჯერ? რაბინები ასწავლიდნენ, რომ პატიება 3 ჯერ შეიძლება. პეტრე აორმაგებს ამ ციფრს და უმატებს კიდევ ერთს და ამისათვის შექებას ელოდება. მუხლი 22. უთხრა მას იესომ, მე არ გეუბნები 7 ჯერ მეთქი, არამედ 70 გზის 7 ჯერ და ამას მოჰყვება ამბავი იმაზე, თუ რატომაა საჭირო ასე უსასყიდლოდ პატიება. ეს ამბავი ჩვენთვის ყველასათვის კარგადაა ცნობილი. ამბავი მეფეზე, რომელიც სათასასუფევლის უფალის სიმბოლოა და რომელმაც თავის მოსამსახურებს სხვადასხვა დავალებები მისცა. შემდეგ იგი შეკრიბავს ამ მსახურებს, რომლებიც გახლავთ წარჩინებული მაღალი თანამდებობის დიდებულები და რომლებსაც უნდა აეკრიფათ ხარკი და ეს დაგროვილი თანხა გადაეცათ მეფისთვის. მათ ჰქონდათ მიცემული დავალება მოეტანათ შემოსავალი ხაზინაში და აი დადგა ანგარიშების ჩაბარების დროც. ერთ-ერთ მსახურს ჩვენ ვკითხულობთ 24 მუხლში, ემართა მისი 10,000 ტალანტი. წარმოუდგენლად დიდი თანხაა, წარმოუდგენლად დიდი. იგი ვალდებული იყო მიეცა ყველაფერი, მაგრამ არ გააჩნდა თუ რითი გადაეხადა. მან ეს თანხა თავის თავს მოახმარა. მეფე ბრძანა თავად იგი, მისი ცოლი, შვილები და ქონება გაეყიდათ, რათა ვალის ნაწილი მაინც დაეფარათ. ბატონმა ბრძანა გაეყიდათ იგი, მისი ცოლი, შვილები და ყოველივე რაც მას ებადა და გადაეხადა. თუმცა ეს ვერ დაფარავდა მართებულ თანხას, მხოლოდ რაღაცა ნაწილს. და აი, ეს უბედური ემხობა მუხლებზე და ევედრება, სულ გრძელი იყავ ჩემს მიმართ და ყველაფერს გადავიხდიო. იგი შეშინებული და გაუბედურებულია. სულ გრძელი იყავ ჩემს მიმართ და ყველაფერს გადავიხდიო. 27 მუხლი. ბატონს შეებრალა ის მონა, გაუშვა და ვალიცა პატია. არაჩვეულებრივი ამბავია. ჩვეულებრივად ასეთ გრძელ ამბებში, რომლებსაც იესო ხვებოდა, სუფევს მოულოდნელობის ელემენტი. აი ეს ელემენტი, აპატიო 10,000 ტალანტის ვალი. შემდგომ 22 მუხლი ამბობს. ამ მონამ გამოსვლისთანავე იპოვა ერთი თავისი ამხანაგი მონა, რომელსაც მისი 100 დინარი ემართა. დინარი დაახლოებით მუშას ან რომაელის სამხედროს დღიური შრომის საფასური იყო. ანუ დაახლოებით 3-4 თვის ხელფასუდრიდა. დაიჭირა ყელში სწვდა და უთხრა, გადამიხადე, რაც გმართებსო. მაშინ ამხანაგი მონა პირქვე დაემხო, შეევედრა მას იგივე სიტყვებით, სულ გრძელი იყავ ჩემს მიმართ და ყველაფერს გადაგიხდიო. მაგრამ მან არ ინდომა, არამედ წავიდა და ჩააგდო იგი საპყრობილეში, ვიდრე ვალს გადაუხდიდა. სირცხვილი, ადამიანს ეპატია წარმოუდგენელი ვალი, მხოლოდ იმიტომ, რომ მან მოწყალება ითხოვა. ნებისმიერი ამ ამბის მომსმენი აღშფოთდება. მათე სახარების ამ მე-18 თავში უფალი მიმართავს თავის მოწაფეებს. ეს საუბარი მიმართულია მოწაფეების მიმართ. შესაძლებელია პეტრეს სახლში ხდებოდა. შესაძლებელია მოუთხრობდა რა მათ ამ ამბავს უფალს რომელიმე პატარა ბავშვიც ეჭირა ხელში პეტრეს ოჯახიდან. უსათუოდ ისინი შეურაცხყოფილნი იყვნენ ამ ადამიანის მოქმედებით, რომელსაც უსასრულოდ დიდი ვალი ეპატია ის კიდევ აღრჩობდა მეგობარს საგრძნობლად მცირე ვალის გამო, რომლის გადახდაც შესაძლებელი იყო და გაუშვა საპყრობილეში. უფალი გვაძლევს მაგალითს იმისას, შეუძლებელია ღმერთისგან მიიღო სრული პატიება და ამავე დროს დარჩე ადამიანად, რომელიც სხვას ვერ პატიობს. შეუძლებელია მიიღო ღმერთის სრულყოფილი ყოვლის მომცვლელი პატიება მთელი ცხოვრების მანძილზე ჩადენილი ცოდვებისა და შემდეგ უმოწყალოდ აღრჩობდეს სხვას, მხოლოდ იმიტომ, რომ მან შენ გაწყენინა. არაფერი იმაზე მეტი სიმახინჯე, იმაზე მეტი საზიზღრობა, იმაზე უფრო მეტი, რაც იმსახურებს სინანულს და მეტად არათანამიმდევრული, როცა ქრისტიანი, რომელიც ვერ პატიობს თავის მაწყენარს და ინახავს უპატიებლობას გულში, უბრალოდ არათანმიმდევრულია. მოდით ახლა მივმართოთ მე-5 პუნქტს. ჩვენ ვხედავთ ამას ამავე ამბავში, ამავე კონტექსტში. ის, ვინც არ პატიობს, არც ექნება სხვა ქრისტიანების სიყვარულის იმედი. სიმწრისა და უპატიებლობისათვის საფასური მეტად დიდია და ამაზე ვკითხულობთ 31 მუხლში.
მისმა ამხანაგმა მონებმა რომ ნახეს, რაც მოხდა, შეწუხდნენ, მივიდნენ თავიანთ ბატონთან და აუწყეს ყოველივე მომხდარი. ისინი ცხადია შეურაცხყოფილნი იყვნენ ამ ადამიანის მოქმედებით, რომელსაც ამდენი ეპატია, მაგრამ რომელსაც არ სურდა ეპატიებინა სხვისთვის. მათ არ სურდათ მასთან ჰქონოდათ არაფერი საერთო. უპატიებელი ადამიანი არ მიიღება წესიერ საზოგადოებაში. მას ცუდი ზეგავლენა აქვს, რომელიც ვრცელდება ახალ მობრუნებულებზეც და მოწიფულ მორწმუნეებზეც. იგი ამხედრებს თავის საწინააღმდეგოდ მთელ ეკლესიას. ეს არის ადამიანი, რომელთანაც არავის არ უნდა ურთიერთობა, რამე თუ ადამიანს, ვისაც არ შეუძლია პატიება, არ შეუძლია არ ელაპარაკოს გამუდმებით იმ ადამიანზე, ვინც მას წყენა მიაყენა. ის ხომ ესე დამახასიათებელია უპატიებელი ადამიანებისთვის, ამიტომაცაა, რომ მეგობრების ზურგს აქცევენ მას. აქ ჩვენ ვხედავთ საეკლესიო დისციპლინის მსგავსებას, რადგან მისი მეგობარი მონები მიმართავენ უშუალოდ ბატონს საყვედურით მის საქციელზე. ანუ სხვა სიტყვებით, ისინი საქმის ვითარებას გადასცემენ უფალს განსახილველად. უპატიებელი ადამიანები უნდა გადაცემულ იქნან საეკლესიო დისციპლინას და თუ თქვენ იცნობთ ვინმეს, ვინც არ პატიობს და თუ თქვენ თვითონ არ პატიობთ, მაშინ ვიღაცამ უნდა მოგმართოთ თქვენ, ან თქვენ თვითონ უნდა მიხვიდეთ უპატიებელ ადამიანს და უთხრათ, შენ ცხოვრობ ცოდვაში და მონანიება გჭირდება. და თუ მან მოინანია, შეგიძენია ძმა შენი. მათეს სახარების მე-18 თავის თანახმად მუხლი მე-15. ხოლო თუ არ მოინანია, შემდეგი ნაბიჯია მიიყვანე 2 ან 3 მოწმე და კიდევ ერთხელ მიუთითე ცოდვაზე, რათა დაამოწმო არის მონანიება თუ არა. და თუ ადამიანი ისევ არ ინანიებს, უთხარი ეკლესიას და ეკლესიამ უნდა განიკითხოს იგი. თუ კვლავ არ მოინანიებს, ეკლესიამ უნდა მოიკვეთოს იგი, რამე თუ ამ შემთხვევაში უკვე იგი ახდენს ცუდ ზეგავლენას და იქცევა ისე როგორც ურწმუნო. არ ეკადრება ნაპატიებ ქრისტიანს უპატიებლობა, ამიტომ მას როგორც ურწმუნოს ასე უნდა მოექცეთ. უპატიებლობა მეტად არასასიამოვნო რამ არის ქრისტეს სხეულის ეკლესიის შიდა ურთიერთობებში. გარდა ამისა, ხალხი მოერიდება ესეთ ადამიანს იმის შიშით, რომ ვაიდა გადააბიჯებენ რა იმ საზღვარს და აწყენინებენ მას, მოხვდებიან იმ ადამიანთა კატეგორიაში, რომელთანაც იგი მოისურვებს ანგარიშის გასწორებას. მე-6 პუნქტი, რომელსაც იგივე ამბავში ვპოულობთ. პატიების უნარობას მივყავართ ღმერთისგან მოვლენილ დასჯასთან. პატიება აუცილებელია იმ მომენტში, როცა ჩვენს მიმართ წყენა იქნა მოყენებული, მყისიერად, რათა არ იქნას აწონილი შურისგება, ანგარიშს სწორება, მტრობა, სიძულვილი, სიბრაზე, სიმწარე. მაგრამ თუ ჩვენ არ შეგვიძლია პატიება, თუ ჩვენ არ ვპატიობთ, შეხედეთ რა მოხდება. მაშინ დაიბარა იგი მისმა ბატონმა და უთხრა: ბოროტო მონავ, რა კი მთხოვე, მე მთელი ვალი გაპატიე. განაშენ არ გეკადრებოდა შეგეწყალებინა შენი ამხანაგი მონა, როგორც მე შეგიწყალე. განრისხდა ბატონი და გადასცა იგი მტანჯველებს, ვიდრე მთელ თავის ვალს გადაიხდიდა. მტანჯველებს? ვინ შეიძლება ეს ყოფილიყო? სტრესი, სიძნელეები, ავადმყოფობები, პრობლემები. მსგავსად როგორც იაკობის მეორე თავის მე-13 მუხლში წერია, რადგან უწყალო სამსჯავრო უმოწყალოს. ეს არ არის დასჯა ჯოჯოხეთური ტანჯვებით, ეს არ არის ჯერ კიდევ საბოლოო სასჯელი, ეს გახლავთ ღვთიური დისციპლინის სამსჯავრო. მათეს მე-5 თავის მე-7 მუხლი ამბობს იგივეს, მხოლოდ საპირისპირო მხრიდან ნეტარ არიან მოწყალენი, ვინაიდან ისინი შეწყალებული იქნებიან. რასაც დათესავ, იმას მოიმკი. გასცემ წყალობას, ღმერთი გიბოძებს წყალობას. არა პატიებ, ღმერთი თავისი ხელით დაგსჯის. გავაგრძელოთ. მე-7 პუნქტი. ვინც არ პატიობს, თავად არ ეპატიება. და უპატიებლობის ცოდვის სასჯელი ადამიანზე იქამდე იქნება, სანამ იგი არ უბოძებს პატიებას იმას, ვინც მას აწყენინა. და მაშინ, როცა იგი აპატიებს, თვითონაც ნაპატიები იქნება. მოდით მათეს სახარების მე-6 თავს გადავხედოთ, სადაც ხაზგასმულია ეს ჭეშმარიტება. თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ნაწყვეტი. მათე მე-6 თავი მუხლი მე-12. ეს გახლავთ ლოცვა, რომელიც იესო ქრისტემ თავის მოწაფეებს ასწავლა. და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა ჩვენთა. რასითამამეა ვითხოვოთ ჩვენი ცოდვების მიტევება, როცა თავად არც კი ვაპირებთ პატიებას, ასე არ არის? ზუსტად ამაზე ეხლა ვსაუბრობთ.
შემდგომ მე-14 მუხლი, ვინაიდან თუ თქვენ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, თქვენც მოგიტევებთ თქვენი ზეციერი მამა. ხოლო თუ თქვენ არ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეცოდებებს, არც თქვენი მამა მოგიტევებთ თქვენს შეცოდებებს. და მაშინ უპატიებლობის ცოდვის სასჯელი მეტად ხანგრძლივი იქნება. თუ ვპატიობთ, ნაპატიები ვიქნებით. ღმერთი ისე გვექცევა, როგორც ჩვენ ვექცევით სხვებს. ხოლო თუ არ ვპატიობთ, არც ჩვენ გვეპატიება. აქ ჩვენ ვსაუბრობთ მარადიულ პატიებაზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ გამართლებაზე, ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორია ჩვენი სტატუსი ღმერთის წინაშე, ქრისტეს სიმართლის წყალობით, რომელიც ჩვენ მოგვეცა. ეს საკითხი უკვე გადაჭრილია. ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ მარადიულ პატიებაზე, ჩვენ ვსაუბრობთ დროებით პატიებაზე. საუბარი არ ეხება მარადიულ პატიებას გამართლებასთან მიმართებაში. ეს არის დროებითი პატიება განწმენდასთან მიმართებაში. ამას არაფერი აქვს საერთო მარადილ კურთხევასთან, მომავალი კურთხების საკითხთან დაკავშირებით. საუბარია აწყმოს კურთხევაზე. პასტორობის მრავალი წლების განმავლობაში მე მინახია, რომ ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, მათ ოჯახებში, მათ ქორწინების ურთიერთობებში ადგილი უჭირავს სიცარიელეს სიმშრალეს, უსახობას, უსიხარულობას, მოწყენას, ძალების დაკარგვას და შეჭირვებებს და ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ასეთი ადამიანის შიგნით მორწმუნე ქრისტიანში ბუდობს შურისძიების და სიმწარის გრძნობა, სიბრაზე, მტრობა და სიძულვილი. და სანამ ესეთი ადამიანი არ აპატიებს, იგი ვერ მიიღებს ღმერთის წყალობას. ასეთმა ხალხმა შეიძლება მიმართოს სულის მზრუნველებს და მე იმედი მაქვს, ისინი მიმართავენ იმ სულის მზრუნველებს, რომლებმაც გაიარეს სწავლება და რომლებიც განიკითხავენ მათ მოუნანიებელ ცოდვებში. ხოლო გაბატონებული ცოდვა, რომელთანაც საქმე გვექნება, ეს არის სიმწარე, სიბრაზე და სიძულვილი, მჭიდროდ დასადგურებული გულში და რომელმაც მოკვეთა ეს ადამიანი ღმერთის კურთხევისგან. ცხოვრება ისედაც მძიმეა და თუ არ აპატიებთ, კიდევ უფრო მძიმე გახდება. ასე და ამდაგვარად ჩვენ ავღნიშნეთ ყველა ასპექტი. პატიება აუცილებელია, რამე თუ ეს არის ყველაზე ღმერთს მიმსგავსებული მოქმედება, რადგან პატიება მდგომარეობს მეექვსე მცნებაში, რამე თუ სიძულვილი მკვლელობის ტოლფასია. რადგან ყველაზე წმინდა და ყველაზე მეტად შეურაცხყოფილი ღმერთი პატიობს და გვიჩვენებს ჩვენ მაგალითს, ჩვენ ყველაზე ნაკლებად წმინდანებს და ყველაზე ნაკლებად შეურაცხყოფილებს, რადგან მან გვაპატია დიდი ცოდვა, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ ვაპატიოთ ნაკლები ცოდვა? ჩვენ თავად ვართმევთ ჩვენს თავს ურთიერთობის სიხარულს, როცა არ ვპატიობთ და ბოლოს, რადგან ჩვენ ვექვემდებარებით ღმერთის დისციპლინარულ საშუალებებს, იგი ჩვენ არ გვაპატიებს და არ მოგвფენს მადლს, სანამ ჩვენ არ ვაპატიებთ სხვებს. კიდევ რამოდენიმე დამარწმუნებელი მიზეზები პატიებისა. მერვე პუნქტი. უპატიებლობა ჩვენ გვხდის უსარგებლოს თაყვანისცემისთვის. არ იფიქროთ, რომ უბრალოდ კვირაობით შეგიძლიათ მოხვიდეთ ეკლესიაში არასერიოზული ურთიერთობებით და ფიქრობდეთ, რომ ღმერთი გელოდებათ და მიუხედავად იმისა, თუ რა ხდება თქვენს ცხოვრებაში, თქვენ მიხვალთ და შესთავაზებთ მას თქვენს თაყვანისცემას. მაგალითად, მათეს მეხუთე თავში და ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით მათეს სახარების მეხუთე თავს. ვკითხულობთ 23 მუხლს. ამიტომ, თუ მიიტან შენს ზღვენს სამსხვერპლოზე, იგულისხმება თაყვანისცემისთვის ყველაფერი ხდება გოლგოთამდე. ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ ტაძარზე, სადაც იყო თაყვანისმცემის ისეთი ფორმა. და აი, თუ შენ მიდიხარ ტაძარში და მიგაქვს ზღვენი სამსხვერპლოზე, რათა თაყვანისცე ღმერთს და განადიდო იგი, მიაგო მას პატივი. და იქ გაგახსენდება, რომ შენს ძმას რაიმე აქვს შენს წინააღმდეგ, ანუ თუ არის გადაუჭრელი პრობლემა ურთიერთგაგებაში, აი უპატიებლობა, გადაუჭრელი კონფლიქტი. მუხლი 24. მიატოვე იქ შენი ზღვენი სამსხვერპლოსთან
და წადი შენს ძმას შეურიგდი, შემდეგ მოდი და შესწირე შენი ძღვენი. აქ საუბარია საბოლოო მიზანზე, იმაზე რომ საჭიროა შერიგების ძებნა და ჩვენ უნდა მივისწრაფოდეთ შერიგებისაკენ. თუ კი ვინმეს ვპატიობთ, ან ვითხოვთ პატიებას. რამოდენიმე დღეს უკან მსგავსი საუბარი მქონდა. მე გადმომცეს, რომ სერიოზული შეურაცხყოფა მიმიყენებია ერთი ადამიანისათვის, რომლის მიმართაც მე არა ვარ გულგრილი და რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ. დავურეკე ამ ადამიანს და ვთხოვე პატიება, რადგან მე არ მინდა დავარღვიო ღმერთის მცნება და თაყვანისცემისთვის უვარგისი ვიყო. მე ვთხოვე მას ეპატიებინა ჩემთვის ის შეურაცხყოფა, რომელიც მე მივაყენე. საპასუხოდ მან ვთხოვა, რომ მე მეპატიებინა მისთვის ის შეურაცხყოფა, რაც მან მე მომაყენა. ჩვენთვის ეს სიტუაცია შერიგებით დამთავრდა და ეს ხდება არა იმიტომ, რომ შენ გსურს გქონდეს კარგი ურთიერთობა იმ ადამიანთან, არამედ უფრო იმიტომ, რომ შენ გსურს გქონდეს კარგი ურთიერთობა ღმერთთან. არავინ არ უნდა უახლოვდებოდეს ღმერთს თაყვანისცემაში, თუ მას გულში აქვს სიმწარე და წყენა სხვა ადამიანზე. მიუხედავად იმისა, თუ ვინ იყო დამნაშავე ამ კონფლიქტში. თუ ადგილი აქვს სიბრაზეს და უპატიებლობას, რამდენადაც ეს შესაძლებელია, ამის გადაჭრაა საჭირო შენს გულში. რადგან ხდება ესეც, რომ შენ მიდიხარ ადამიანთან და ეუბნები, მე მსურს ყველაფერი გამოვასწორო, შენს მოსაუბრეს კი ეს არ სურს. მას სურს შეინახოს გულში ეს სიმწარე, მაგრამ რამდენადაც ეს შესაძლებელია, შენ ცდილობ გახსნა შენი გული და მისწრაფვი მიიღო პატიება და თავად უბოძო პატიება სხვას. მეცხრე, მეტად სასარგებლო პუნქტია. არაპატიო ნიშნავს ღმერთის ძალაუფლების უზურპაციას. როცა შენ არ გსურს აპატიოში, უნდა დაუსვა შეკითხვა. ვინ დაგსვა შენ მსაჯულად ამ დედამიწაზე? შენ რა ღმერთზე უკეთესი ხარ? მე ვთვლი, რომ ეს გახლავთ ეგოიზმის უმაღლესი ხარისხი. ნებისმიერი, ვინც არ პატიობს, სერიოზულ შეცდომას ჩადის საკუთარ თავის აღქმაში. ასეთი სახით შენ შენს თავს აძლევ იმ სითამამეს, რომ გამოსდაცო ღმერთს ღვთიური მსაჯულების მახვილი და მოიქნიო იგი თითქოს ამაზე გაქვს რაიმე უფლება. აი ეს სითავხედეა. რომელთა მე-12 თავის მე-14 მუხლი. ლოცეთ თქვენი მდევნელები, ლოცეთ და ნუწყევლით. შემდეგ მე-17 მუხლი. ნურვის ნუ მიაგებთ ბოროტის წილ ბოროტს. მუხლი მე-18. თუ თქვენის მხრივ შესაძლებელია, ყველა ადამიანთან მშვიდობიანად იყავით. მუხლი მე-19. შურს ნუ იძიებთ თქვენთვის საყვარელნო, არამედ ადგილი მიეცით უფლის რისხვას, ვინაიდან წერია, ჩემია შურისგება და მე მივაგებ, ამბობს უფალი. ნუ გააძრობთ ნურვისგან, 7 პირ ტყავს. არიან ადამიანები, რომლებიც თავს იმშვიდებენ ილუზიით, რომ ისინი მსაჯულები უნდა იყვნენ. ღმერთი ძალიან ნელია, თითქოს მისთვის სულ ერთია, ღმერთი გვეჩვენება სუსტად და თითქოს მისთვის უინტერესოა სიტუაცია, რომელმაც ესე ძლიერად შეურაცხყო მე. აი, ეს გახლავთ ნამდვილი ღვთის გმობა. დავიწყოთ იქიდან, რომ ადამიანი თავისთავად ცოდვილია, ესე არ არის? და ბევრ ადამიანს აქვს უფლება შენს თავზე ხმალი მოიქნიოს. ესე არ არის, მაგრამ ჭეშმარიტება მდგომარეობს იმაში, რომ შურისგება ღმერთის საქმეა. შემიძლია დავამოწმო, რომ მე თავად ვხედავდი ამაში შვებას, მე თავად ბედნიერი ვარ მთელი ჩემი გულით და მთელი ჩემი ძალისხმევით უბოძო მთლიანი პატიება, როცა მე შეურაცხყოფა მომაყენეს, ხოლო შურისგება და სამაგიეროს გადახდა ღმერთისთვის მიმინდვია, რომელიც ყველაზე კარგად ერკვევა სიტუაციებში. მისი სტანდარტი ჩემ სტანდარტზე უფრო მაღალია. მისი სამართალი უმწიკლო და სრულყოფილია. ჩემი სამართალი გასრული და არასრულყოფილია. მისი ძალაუფლება უსასრულოა. მე არანაირი ძალაუფლება არ გამაჩნია. იგი მიუკერძოებელია, აბსოლუტურად მიუკერძოებელი. მე არა. მე არა ვარ ყოვლის მცოდნე, არ ძალმიც დავინახო დასასრული საწყისი წერტილიდან. არ შემიძლია დავინახო მოტივები. მე უცოდინარი, ახლო მხედველი ვარ, რომელსაც დღევანდელი დღის იქით გახედვა არ შემიძლია. ყველაფერი, რაც მე მემართება, შემიძლია გადავატრიალო ჩემს სასარგებლოდ და რაც უფრო მეტად ვღელავ იმაზე, რაც მე არ მომწონს, მით უფრო მეტად იგი იზრდება და რეალობას მაშორებს. მე და შენ არა ვართ ის ადამიანები, რომელსაც მსაჯულობის უფლება გვავალია.
არავის ჩვენთაგანს ამაზე არ აქვს უფლება, არავის. ამასთან დაკავშირებით მოდით ვისაუბროთ ბოლო პუნქტზე, 10 პუნქტზე. აქ არის რაზე დავფიქრდეთ. მე მახსოვს რამოდენიმე წლის უკან, როცა ვფიქრობდი ამაზე, მაშინ ვქადაგებდი წერილზე ფილიმონის მიმართ. ეს გახლავთ შესანიშნავი ამბავი პატიებაზე, სადაც პავლე მოციქული სთხოვს ფილიმონს, აპატიოს გაქცეულ მონას, ონისიმეს და მიიღოს იგი. თავში გადამირჩევია ყველა პუნქტი, რომელზეც ეხლა ვსაუბრობთ და უცებ ელვასავით გამიელვა ერთმა აზრმა, რომელიც თითქოს და აერთიანებს ყველაფერს ერთში. ჭრილობები, შენ მოყენებული, წყენები და შეურაცხყოფები, რომლებიც შენ მოგაყენეს, ეს ყველაფერი არის გამოცდები, რომლებიც შენს სრულყოფილებაზე, გაუმჯობესებაზე მუშაობენ. თუ შენ პასუხობ შურისძიებით, მაშინ შენ წყვიტავ იმის მოქმედებას, რაც ღმერთს შეუძლია შენს ცხოვრებაში მოახდინოს. შენთვის საჭიროა, რომ იყო შეურაცხყოფილი. შენ სიამაყეს ეს ესაჭიროება, შენს თვითნებობას ეს სჭირდება, შენს დამოუკიდებლობას ეს ესაჭიროება, ყველა ცხოვრებისეული შეჭირვებები, ყველა მოყენებული წყენები საჭიროა მადლიერებით იქნას მიღებული. ნებისმიერი კრიტიკა, ნებისმიერი უსამართლობა, ნებისმიერი დევნა, ნებისმიერი ცუდი მოპყრობა, ნებისმიერი შენი ნათქვამის გადასხვაფერება, ყველაფერი ეს, ყველა თავდასხმა, რომელიც შენ ჭრილობებს გაყენებს, არის სხვა არაფერი თუ არა გამოცდები, რომლებსაც მიყავხარ შენ სრულყოფილებასთან. პირველი პეტრეს წერილი მეხუთე თავის 10 მუხლი, ხოლო ღმერთი თქვენი მცირეოდენი ტანჯვის შემდეგ სრულყოფთ, მაშასა და მე მცირეოდენი ტანჯვის მერე სრულყოფთ. იაკობის პირველი თავის 3 მუხლი, რა კი იცით, რომ თქვენი რწმენის გამოცდა მოთმინებას შობს, მოთმინებას კი ჰქონდეს სრულყოფილი მოქმედება. თქვენი რწმენის გამოცდა წარმოქმნის მოთმინებას, ანუ მტკიცე ძლიერ რწმენას. იგი შენ გჭირდება, მაშასა და მე გამოცდები გარდაუვალია. ნეტარია განსაცდელის გადამტანი კაცი, მუხლი 12, რადგან რა კი გამოიცდება, მიიღებს სიცოცხლის გვირგვინს, რომელიც აღუთქვა ღმერთმა თავის მოყვარულთ. ამის შესანიშნავი ილუსტრაცია მოყვანილია მეორე კორინთელთა 12 თავში, რაზეც წლების განმავლობაში გვისაუბრე ამაზე. ამიტომ მე უბრალოდ შეგახსენებთ ამას. მეორე კორინთელთა 12 თავის 10 მუხლი. პავლე აკეთებს შესანიშნავ განცხადებას. ამიტომ კმაყოფილი ვარ უძლურებაში, შეურაცხყოფაში, გაჭირვებაში, დევნაში და შევიწროებაში, ქრისტეს გულისათვის, ვინაიდან როცა უძლური ვარ, მაშინა ვარ ძლიერი. შეჭირვებებში პავლემ შეიმეცნა, რომ ღმერთმა ეს გამოცდები გამოიყენა იმისთვის, რომ სრულყოფილი გახადოს იგი. რამოდენიმე მუხლით ადრე იგი აღწერს ერთ-ერთ მათგანს. მე-7 მუხლში პავლე ამბობს, რათა არ გავმედიდურდე მეტისმეტი გამოცხადებებით. იგი პირადად შეხვდა ამაღლებულ ქრისტეს და თვითონაც ამაღლდა ზეცამდე, რაზეც ამ თავის დასაწყისში მოგვითხრობს და ეს იმდენად შესანიშნავი იყო, რომ სიტყვებით ვერ აღიწერება. და ასეთი გამოცხადების წყალობით მას შეეძლო აყოლოდა ცდუნებას და გაამაყებულიყო. ამიტომ მიეცა მას ეკალის სხეულში. მისი სხეული შეიძლება რომ გამედიდურებულიყო და გაამაყებულიყო, ამიტომ პირდაპირი გაგებით მას მიეცა შუბი. სიტყვა ეკალი ნიშნავს წვეტიან პალოს. ეს წვეტიანი პალო, ან თუ გნებავთ შუბი, მიჭედებულ იქნა მის სხეულში, რათა იგი არ გამედიდურებულიყო. და ეს იყო სატანის წარგზავნილი, სატანის ანგელოზი, ეშმაკისეული, ქაჯი. მე ვფიქრობ, რომ ეს ეშმაკი იყო, სული, რომელსაც კორინთელთა ეკლესია დანგრევისაკენ მიყავდა და ეს აწუხებდა პავლეს. რატომ დაუშვა უფალმა, რომ ეშმაკი შეპარულიყო ეკლესიაში ცრუ მასწავლებლის სახით, რომელიც ნაწილებად გლიჯავდა მთელ ეკლესიას, რომელსაც პავლემ მიუძღვნა თავისი ცხოვრების ასეთი დიდი ნაწილი.
რათა არ გავმედიდურდე. დაფიქრდით, წარმოუდგენელია რა, უფალს შეუძლია რომ ნება დართოს ეშმაკებს და სამართალის დახელვნებულ მასწავლებლებს ეკლესიაში შესვლისა და მასში ფესვების გადგმისა, თუ ამის შედეგი იქნება პასტორის მორჩილება. სამჯერ შევევედრე უფალს, ამბობს პავლე მერვე მუხლში, რომ განმაშოროს იგი. პავლე ამბობს, რომ სამჯერ სხვადასხვა ვითარებებში ვილოცეო. მე ვთხოვე უფალს მთელი ძალის ხმევით, ბოლო მოეღო ამ სატანური თავდასხმისათვის, რომელსაც დაექვემდებარა ჩემს მიერ მხურვალედ მოსიყვარულ ეკლესია. მაგრამ მან მომიგო, გეყოფა ჩემი მადლი. მე არ შევაჩერებ შენს გამოცდას, შენ გაქვს მადლი, რადგან უძლურებაში ხდება სრულყოფილი ჩემი ძალა. შენ ჯერ არ ახარ საკმარისად სუსტი, პავლე, არ ახარ საკმარისად სუსტი. შენ გქონდა ბევრი გამოცხადებები. შენი სხეული შეიძლება მეტად გამედიდურდეს, უნდა მორჩილი გახდე და ყველაზე მეტად მორჩილი გახდები მაშინ, როცა შენი ეკლესია, სადაც ყველაზე მეტ წარმატებებს მიაღწიე, ზურგს შეგაქცევს. ბევრი ჩვენთაგანი, ვინც ეწევა რაიმე მსახურებას, კითხვას სვამს, ყველაზე მეტად რატომ გვაკრიტიკებენ ისინი, ვინც იმყოფება უპირველესად იმ ეკლესიაში, სადაც შენ მსახურობ. და თუ ეს კრიტიკა არ მოდის ეკლესიიდან, მოდის სხვა ეკლესიებიდან, სხვა პასტორებისაგან და ქრისტიანი ლიდერებისაგან. ჩემი მისამართით გამოთქმული იყო ბევრი მსგავსი კრიტიკა. ამასთან, სეკულარული სამყაროდან დევნა საკმაოდ იშვიათია. არ მახსენდება, როცა სამყაროდან ჩემი მისამართით რაიმე სიცრუე, ცილის წამება ან ძრახვა გამეგონოს. 99% შემთხვევაში იგი გამოდის შიგნით ეკლესიიდან. რასაკვირველია, ეს მამწუხრებს და მსურს საკუთარი თავის დაცვა, მაგრამ პავლე მოციქულის მსგავსად იწყებ იმის გაგებას, რომ ამით ღმერთი შენზე მუშაობს, შენს მორჩილებაზე, როცა შენ იღებ მადლს. ამიტომ უფალი ეუბნება პავლეს, გეყოფა ჩემი მადლი, ვინაიდან უძლურებაში ხდება სრულყოფილი ჩემი ძალა, რაც უფრო ნაკლებად ენდობი შენს თავს, მით უფრო სასარგებლო ხარ ჩემთვისო. და პავლე პასუხობს, ამიტომ უფრო ხალისით დავიკვეხნი ჩემი უძლურებებით, რათა ქრისტეს ძალა დამკვიდრდეს ჩემში. ძმებო და დებო, საბოლოო ჯამში მე მინდა ვთქვა, რომ თქვენი ჭრილობები მოყენებული წყენებით, თქვენს წინააღმდეგ გამოთქმული სიცრუე, გადასხვაფერებული და გადაბრუნებული თქვენი სიტყვები, ბრალდებები თქვენი მისამართით, ცილის წამება და დევნა, ეს ყველაფერი სხვა არაფერია, თუ არა გამოცდები, რომელთაც ღმერთს მიყავხართ სრულყოფილებასთან და ესეთი სრულყოფილება თქვენთვის აუცილებელია. ღმერთი აგრძელებს თავის მუშაობას და გაძლიერებთ თქვენ შეურაცხყოფების საშუალებებით, რომლებსაც თქვენი გაბრაზებაც შეუძლია, მაგრამ თუ მათ მართლა გამოიწვიეს სიბრაზე, სიმწარე, სიძულვილი, შურისგების გრძნობა, თქვენ უფრო და უფრო დასუსტდებით, სანამ არ გახდებით მორწმუნეთა ურთიერთობისაგან გარიყულები. რადგან ისინი არ ისურვებენ თქვენთან ურთიერთობას იქამდე, სანამ თქვენ არ მოხდებით იმ მდგომარეობაში, როცა დახარჯავთ ღმერთის კურთხევას, რომელიც პატიებასთან ერთად მოდის. ღმერთი აგრძელებს მუშაობას, გამაგრებთ და მადლს გფენთ, რა ზუსტად ამ შეურაცხყოფების დახმარებით. ამიტომაც დიდად ნოსწუხართ პირად შეურაცხყოფაზე, კარგით? მოექეცით მას გულგრილად, შიგნით ოჯახშიც კი, მეუღლეებს შორისაც კი, მეგობრების წრეშიც კი. მეტი იფიქრეთ საკუთარ სიწმინდეზე, შეიგნეთ ის, რომ შეურაცხყოფები და ჭრილობები ახლობლების მიერ მოყენებული, უფრო მტკივნეული გადასატანია. მეგობრების მიერ მოყენებული ჭრილობები პირდაპირ აუტანელია და მაინც მიიღეთ ისინი. იფიქრეთ პირად სიწმინდეზე, რომლისკენაც მათ მივყავართ და როცა ადგილი აქვს ამ შეურაცხყოფას, რომლებიც გაცძუნებთ უპატიებლობისაკენ, აპატიად იმავ წუთას, რადგან სიწმინდე, რომელსაც ღმერთი გვთავაზობს ჩვენს ცხოვრებაში, უფრო მთავარია ვიდრე ეს შეურაცხყოფა.
დასასრულს მინდა წაგეკითხოთ, რა უთქვამს ერთ-ერთ წმინდას დიდი ხნის უკან. შურისძიება ხანდახან ადამიანს ტკბილად ეჩვენება, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ მოტკბო შხამია. მისი გემო ისეთი მწარია, როგორც ჯოჯოხეთი. მიტევება ტკბილია, მას მოაქვს სიმშვიდე და ღმერთის კეთილგანწყობილების შეგრძნება. აპატიებ რა, განიცდი ჭრილობების ტკბილებისგან განთავისუფლებას, მაშინ იმას, ვინც გაწყენინა იქცევი ისე, თითქოს არც უწყენინებია შენთვის. ამიტომ მეტი ვერ აგრძნობ წყენისგან მოყონებულ ტკივილს. პატიება ეს არის ფარი, რომელიც ირეკლავს სატანის გახურებულ ისრებს. პატიებას ჩამოაქვს ცათა სასუფეველი დედამიწაზე, შფოთიან სულში ისადგურებს სამოთხე. ამგვარად მიაღწიეთ პატიებას ღმერთის გულისთვის, თქვენი საკუთარი თავის გულისთვის, ეკლესიის გულისთვის. ვილოცოთ. მამაო, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ურთიერთობის ამ შესანიშნავი საღამოსთვის. მადლობას გიხდით აქ შეკრებილი შენი მოყვარული ხალხისთვის. მადლობა იმისათვის, რომ მათ არა მარტო შენი სიტყვის სიღრმეებში ჩაწვდენა სურთ, არამედ შეიყვარეს თავად ის, ვინც არის მთელი წმიდა წერილის თემა, შენ, დიადი ღმერთი, ერთობლივი სამება. მადლობას გიხდით ჭეშმარიტების სიყვარულისათვის, რომელიც ამ ეკლესიას ახასიათებს. და თუ კი ეს სიმართლეა, თუ ჩვენ გვიყვარს ჭეშმარიტება, ჩაწერილი და ხორცს შესხმული, ჩვენ სიხარულით მივიღებთ მის მოთხოვნებსაც. მაშა სადამე ჩვენ ვიღებთ პატიების აუცილებლობასაც. ჩვენ უსიტყვოთ და თავისუფლად მაშინვე ვუბოძებთ პატიებას იმის მოლოდინში, რომ ის ვინც გვაწყენინა, ერთხელაც მოვა ჩვენთან სრული შერიგების ძებნაში. მაგრამ ჩვენი მხრიდან ჩვენ ვაპატიებთ. დაგვეხმარეთ ჩვენ შევიმეცნოთ ეს გაკვეთილი, მივიღოთ ყველაფერი ის, რაც იქნა თქმული. სიკეთის გარეშე უსამართლოდ უპატიოსნოთ მივიღოთ ყველა არასასურველი ჩხვლეტები და იმ წამსვე გავცეთ პატიება, რომელთაც შენ სრულყოფ ჩვენ. პავლე მოციქულის მსგავსად გვიბოძე ჩვენ გულ არხეინად მივიღოთ წყენები, შეჭირვებები, დევნა, რამე თუ როცა ჩვენ უძლურები ვართ ამ გამოცდების წნეხის ქვეშ მოხვედრილები, შენ ჩვენ ძლიერებად გვხვდი. უფალო, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას ჭეშმარიტებისთვის, მადლობას გიხდით სული წმიდისთვის, მის გარეშე რომ დარჩენილიყავით, ჩვენ ვერ ვიპოვიდით ძალას ცხოვრების გასაგრძელებლად, მაგრამ იმის წყალობით, რომ 50 დღეს შენ გადმოგვაფინე სული წმინდა, ეხლა ყველა, ვინც ქრისტეშია, სული წმიდას ტაძარია. მადლობა შენ, რომ სული წმიდა ცხოვრობს ჩვენში და გვეხმარება ვიყოთ დამჯერნი და ვცხოვრობდეთ მადლში, წყალობასა და პატიებაში. ეს ნათელი დემონსტრაციაა იმ ფაქტისა, რომ ქრისტე ცხოვრობს ჩვენში, რამე თუ ჩვენც ისევე ვპატიობთ, როგორც მან გვაპატია ჩვენ. უფალი გვიყენებს ჩვენ ამ კვირა დღეს, რათა შევძლოთ შევხვდეთ იმას, ვისაც შეიძლება ვაუწყოთ შენი დიდებული აღდგომა. მადლობა ამ შესანიშნავი დღისთვის, რომ მოგვეცი ჩვენ დრო შენი თაყვანის ცემისა და დიდებისათვის იესო ქრისტეს სახელით. ამინ.